მივე სალმები იმ გადაწყვეტილებებს, რაც მზადდება საქართველოს პარლამენტში უმრავლესობა და უმცირესობას შორის, ის 14 პუნქტიანი შეთავაზება, რომელიც ჩვენმა უმრავლესობამ პარლამენტში წარმოადგინა, ჩემი აზრით გააჩენს სწორი თანამშრომლობის საკითხებზე უმრავლესობასა და უმცირესობას შორის, ასევე საზოგადოებას შორის სწორი ორიენტირების გაჩენას შეუწყობს ხელს. ჩვენ გვაქვს ერთი სამშობლო და ჯარი და თავდაცვა მათ შორის არის პოლიტიკის მიღმა. ყველა პოლიტიკური ძალა ვთანხმდებით იმაზე, რომ ჯარი უნდა განვითარდეს საქართველოს ეროვნული ინტერესების შესაბამისად და აქ პარტიული ვიწრო ინტერესების ადგილი არ